მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას კულისებს მიღმა. დღეს მისი წამყვანი მე გიგა აბულაძე ვიქნები. როგორც ხედავთ, ჩვენ ქალაქ თბილისის 63 საჯარო სკოლის წინ ვიმყოფებით, რაც ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ამ სკოლის ერთ-ერთი მოსწავლე დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება. ეს გახლავთ ანი ილურიძე, რომელიც მე-11 კლასში სწავლობს. წავიდეთ და ვნახოთ იგი. მაშასე ჩვენ დაუბრუნდით ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად, ეს არის ანი ილურიძე. ანი, გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში გაეცანი მაყურებელს, ვინ ხარ, საიდან ხარ, წარმოშობით და ასე შემდეგ. მე ვარ ანი ილურიძე, 16 წლის, 33 საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე. რაც დავიბადე ცხოვრობ თბილისში, მაგრამ დედმამა მყავს ერთი ქართლიდან, ერთი იმერეთიდან. და რა ვიცი. ანი, წარმოშობით. წარმოშობით ვარ ქართლელი. ძალიან დიდი მადლობა. ყველაფერ დავიწყოთ თავიდან. მოკლედ მოგვიყევი შენი ბავშვობის შესახებ, როგორი ბავშვი იყავი, თუ აწვალებდი მშობლებს, იყავი ცელკი? კი, ბავშვობაში ვიყავი ძალიან ცელკი. მქონდა ხუჭუჭი თმა, დიდი შავი თვალები, თეთრი ქათქადა სახე, არა ვარ მართლა. და ანუ ვიყავი ძალიან კაპარჩხანა, როგორც ამბობენ. ყველა როგორც კი ახლოს მოვიდა და მოსაფერფლო და რაღაცას, პირდაპირ წეხავდი წიულ კივილს. და ვიყავი ძალიან ცელკი, მიყვარდა ბავშვებთან ერთად თამაში გარეთ და ვიყავი ბავშვებიდანვე ძალიან კომუნიკაბელური და მყავდა ძალიან ბევრი მეგობარი. და რა თამაში გიყვარდა ბავშვობაში ყველაზე მეტად? აი სახელი, ანუ შტაბობანას ვეძახდით ჩვენ, რომ ანუ მეგობრის მარანში ქონდა მოწყობილი შტაბი, დიდი შტაბი, რაცა სპეცაგენტებს და რაღაცეები ვიყავით ხოლმე და გვიხაროდა ხოლმე რაღაცები, თვითონ რაღაც აფეთქებებს და რაღაცეებს ვიძიებდით ხოლმე და ხო ბავშვებიდან გვინდოდა ხოლმე, რომ თვითონ ერახში უნდა წავსულიყავით ყველა და იქ რაღაც აი საფეთქებები და ტერორისტების წინა უნდა ვაპირებდით ბრძოლას, ხო? და ჩვენი შტაბიც იმას ემსახურებოდა ზუსტად. პატრიოტული განცდები ქონიათ. შემდეგ კითხვა უკვე შემდეგ იყო სკოლა და პირველი დღე სკოლაში გახსოვს თუ არა? სკოლაში მოსვლის პირველი დღე მახსოვს. პატარობიდან, ანუ მე ვარ, საერთოდ ვარ დედის ერთა და პატარობიდან მიჭირდა მშობლებთან განშორება ეს, რა, აი ბაღის მთელი ეს რამდენიმე საათი ხო ვჩებოდი ხოლმე მარტო. და სკოლაში მოსვლა ძალიან გამიჭირდა და ვიცი რომ ვიტირა პირველივე დღეს და მახსოვს რომ ჩემ ერთ დღესაც ჩემი დაკალია, ანუ რომ თქვენს რომ ხელი ჩაჭიდეთ ორნა თქვენს კლასელს, რომ მოვკიდე ამ ჩემს დაკალს ხელი და იმის მერე ვიჯახით 1-2 წელი ერთად პირველ მარხზე. ამოდით პირველები და რაღაცეები და მახსოვს ჩანთები დაგვირიგეს. ერთნაირი ჩანთები ყოველას. ეს ჩანდები, რაც გვიხაროდა ყოველს ერთნაირი რო ქონდა და უცბად გარეთ ქავდიარ და ზოგის ჩანთავს პარი მოცრა, ზოგის ასმეიკა და ეგეთი რაღაცები. არა, უბრალოდ გვიხაროდა რომ ყოველს ერთნაირი ქონდა და იმდანაც ანუ კარგი იყო, თან მახსოვს რომ ყოველს ერთნაირი დიდი სახატავი რვეულები და ფანქრები და რაღაცეები გვეწყდა ესე გადიდებული თავებს უყურებს ვიყო ჩვენ დამრიგებელი და მახსოვს რომ ყოლა მოუტანა ბევრი ყოველები და ეს ძალიან მოგწონდა თან გოგოებს მითუმეტეს რომ ეს ერთ დიდ მერხზე იყო ძალიან ბევრი თაიგული და ძალიან გვიხარდა ჩვენს მე რომ მოგვინდა ხო მე მგონა ბევრს მოუნდა რომ ყოფილიყო დამრიგებელი აი ყოველების გამო რომ ამდენ ყოველებს რაღაც ჩვენს გვაჩუქებენო და გვიხარდა ძალიან ძალიან დიდი მადლობა. დღევანდელი ახალგაზრდობის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ითვლება დილით ადრე ადგომა. შენ? ჩემთვის ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ მიყვარს ძილი. ხო, ახლა რო თქვა რომ კომპიუტერთან ვათენებ მეთქი, ეგრე არ ვარ, უბრალოდ მაინც მიყვარს ეს ძილი და თან ეს მიჭირს ხოლმე, აი რაღაც დასვენების პერიოდებიდან მე გადმოსვლა, გადმორთვა სკოლაზე ძალიან მიჭირს. და დილით ჩემი ადგომა არის ხოლმე ისტერიკების მოწყობის საკითხი. და ჩემი აწყობთ ხომ ესე ადექი და გაგვიან და ეს მერე ჩემი დაკალი უნდა გავაგვიძო მე რომელიც არ იგვიძებს ატრე და საშინელება პირდაპირ კეთო მაგვიანდებოდა შარსან ძალიან ხშირად და წელს გამოდით ნახევარი საათით გვიან სკოლა და ეხა აღარ მაგვიანდება იმდა. მაინტერესებს სკოლაში თუ ქონია რამე ისეთი შემთხვევა, როდესაც თქვა რაღაცას აკეთებდი, მაგრამ არ გამოგივიდა, იმედგაცრუება იყო და ხელი ჩაიქნიე ან მერე ინანე რამე დააბრკოლებო თუ შეგყვანდია. ანუ პირველ კლასთან სწავლობ კარგად. და ეს არის ისეთი, რომ რაც ხელი ჩამექნია და სწავლისთვის თავიდანვე არისო, პირიქით, ყოველთვის ჩემს ანუ იმედი გამიცრუდა ადრე, მაგრამ ეს კაც იმედგაცრუებაც მოტივაცია იყო ერთ-ერთი, რომ აი თუ კიდე უფრო გავამჯობესოდი, აღარ გამიცრუდა. კი, ანუ ხა ამ იმედგაცრუება იმისე, რომ ხელი ჩავიქნია, არა, პირიქით, მაგრამ მოტივაცია, მოტივატორი გახდა ჩემთვის. და უფრო მეტი და მეტისკენ დავიწყე სვლა. ესეთი კითხვა მაქვს, შენ რომ დირექტორი იყო სკოლის, რა თქმა უნდა, რას გააკეთე? აუ მე რო დირექტორი ვიყო, ესე ხა რო იკითხო, ყველა იტყვის ალბათ რომ ვიქნებოდი, არ ვიქნებოდი მკაცრი და რაღაცა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ მკაცრი არ იქნები, არც მოსწავლეები არ იქნებიან ისეთები, როგორც საჭიროა და სკოლა აღარ დაემსგავსებოდა სკოლას. რაღაცაში ყოველთვის საჭიროა რაღაც დოზით სიმკაცრე. და რა ვიცი, ალბათ ჩოლობრივი დირექტორი ვიქნებოდი. მოვითხოვდი რაღაც წესების დაცვას და ჩოლობეთ ალბათ მეც მიცემდი რაღაცების უფლებას. აი ჩვენი დირექტორის მაგალითად, რაღაც ჩვენ მივედით წელს
ინიციატივით კლუბის შექმნა და სკოლის კლუბზე და ჩობურ დაგვთანხმდა და გვიწევს კიდევაც დიდ დახმარებას ამის მხრივ. ალბათ ეგეთი ვიქნებოდი დაახლოებით. ძალიან კარგი. ახლდება ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი შენ ცხოვრებაში. ხარ მე-11 კლასში და მოდის ატესტატების გამოცდები, ზა ატესტატო გამოცდები. როგორი მზადები მისთვის და რას ფიქრობ რა შედეგის მომტანი იქნება ის შენთვის? ხო, საათესტატო გამოცდებს ფიქრიც არ მინდა, ჯერს იმართლა რომ გითხრა. აი წინასწარ არ მინდა რომ რაღაცა ის შევხედო ამ ყოველფერს. ჩოლობროთ ისე როგორც ადრე ვსწავლობდი, ვსწავლობ. და ესე როგორც ანუ შარშანად ჩაუბარე, შარშან წინას თითქოს ყოველ წელს ვუბარე, ერთ-ერთი საგნებში ან ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, შარშანად ჩაუბარე, იმის წინაც იგივე ჩაუბარე და რაღაცა ფიქრობ რომ ამანაც ხელი შემიწყო და არ გამიჭirdება ჩაუბარება. კი, ვფიქრობ რომ მომზადებული ვარ, თან პლუს ამის გამოც არ მინდა რომ სხვებს სხვა მომთან მომემზადო. და ვფიქრობ რომ მე ჩემით უნდა მივიდა იქამდე, რომ რაღაცა ეს სატოპი ჩემით უნდა ჩავაბარო. და რა ვფიქრობ რომ დიდი შანსი მაქვს რომ ნორმალურად ჩავაბარო და კარგად ჩავაბარო. ძალიან კარგი, ჩვენც გისურვებთ წარმატებას. როგორც ვიცი, ანის სასწავლო ნაწილი არის ახლა სკოლაში. წავიდეთ ახლა და გავისაუბროთ მას, ვნახოთ რას ფიქრობენ პედაგოგები ანის ქცევაზე სკოლაში და სწავლაზე. მაშას ახლა ჩვენ ვიყოფებით 63 საჯარო სკოლის სასწავლო ნაწილთან, ქალბატონ ნანასთან. დიდი მადლობა ქალბატონ ნანა, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე და თუ შეიძლება ორი სიტყვით რომ დაგვიხასიათოთ თქვენი ერთ-ერთი მოსწავლე ანი ინგურიძე. რა უნდა გითხრათ ანიზე? ანი ისეთი მოსწავლეა, რომ ძალიან ბევრს ვერ ვიტყვი, მხოლოდ კარგი შემიძლია თქვა, ამიტომ ბევრს ვერ ვილაპარაკებ, ასე რომ პირველი კლასიდან ჩვენ სკოლაშია მართლაც საჩვენებელი ბავშვია ყველა მხრივ. რა ვიცი, აი, იმიტომ ამბობ, რომ ვერ იტყვი, ბევრს ვერ ილაპარაკებ, იმიტომ რომ არ ჩემჩნევა მიუღია, არც ქცევაზე და სწავლითაც ერთ-ერთი გამორჩეული მოსწავლეა. საერთოდ ისეთ კლასში სწავლობს, რომ ძალიან ბევრი ბავშვი კარგი მოსწრების არის იმ კლასში, მაგრამ ანი გამორჩეულია და უნდა ვთქვა და არც მითქვა სხვათა შორის აქამდე რომ არიან ბავშვები და რომლებიც კარგად სწავლობენ, მაგრამ ჩვენ ახლა საუბრობთ ხოლმე მასწავლებლები ბავშვებზე სკოლაშიც და ისეც და ყველა აღნიშნავს სხვათა შორის ანის აი აზროვნების თავისებურებას და აი სხვანაირ გონებას სხვათა შორის ესეც მინდა რომ აღნიშნო. როგორც პიროვნებაც ადამიანს როგორ დაუხასიათებს? პიროვნებაც, რა ვიცი, აი რა გითხრათ, არასოდეს არ ყოფილა არც კონფლიქტი ვინმესთან. ანუ ძალიან სანიმუშო, კარგი ქცევის ადამიანია და არა მგონი ამის იქით რამე ისეთი იმალებოდეს, რომ თქვათ რაიმე ისეთი შემეძლოს მე თქვა რაღაცა. მხოლოდ კარგი რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა, იმედი ანი გაამართლებს თქვენს იმედებს და თქვენი სკოლის სახალხო გაიტანს მთელი საქართველოს და არამარტო საქართველოს მასშტაბით. ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. არაფერს, მადლობ თქვენ. მაშასე ჩვენ უკვე მოვისმინეთ ქალბატონ ნანას ამ სკოლის სასწავლო ნაწილის შეფასება ანისადმი, ახლა კი სკოლასთან დაკავშირებულ ბოლო შეკითხვასაც დაგისვავ. რომელი საგანი გიყვარს ყველაზე მეტად და რატო? ბავშვებიდან მიყვარს ისტორია. ბავშვებიდან მიყვარს ისტორია და ჯერ კიდევ მესამე კლასში ჩემმა დამრიგებმა შემოგვიტანა რაღაც საბავშვო ისტორია თუ რაღაც ესე პატარა წიგნები იყო სამი ნაწილი და იქ ეწერა და იქ ხო ეწერა ხომ ეს ყველაფერს საქართველოსი და ძალიან მიხარდა ხომ მე პატარა ბავშვს რომ ამდენი ქართული გმირი არსებობდა რა და ასე რაღაც კარგ რაღაცებს აკეთებდნენ. პირველი ძალიან გაოგნებული დამტომა ცოტა დადიანმა ზუსტად მახსოვს. ხო, ეხლა კიდე ანუ რო თავფიქრდები ხოლმე, ანუ ხვდები რომ ჩემს პირადად ეს არის, მე ესე ჩემს არის ეგრე არის მიღებული რომ ადამიანი რომელმაც არ იცის თავის ქვეყნის ისტორია, ვფიქრობ რომ პიროვნებად ვერ ჩამოყალიბდება, იმიტომ რომ ისტორიიდან იმდენ პიროვნული თვისებები იმდენი შეიძლება რომ ამოიღოს ადამიანმა, რომ ვფიქრობ რომ აუცილებელია ერთ-ერთი და როგორც საგანი კი არა, ისეთ რა ისეთი მეცნიერება რომელიც ყველა ჩვენგან სჭირდება. ალბათ ამით აიხსნება შენი ბავშვობის სურვილი წასვლის და ბრძოლის ტერორისტებთან. კი, მაგით აიხსნება მე ერთ პერიოდში ისტორიკოსებაც მინდოდა და არქეოლოგებაც მინდოდა და მინდოდა რომ თამამების საფლავი აღმომეჩინა, მაგრამ მე რა მივხვდი რომ შეუძლებელია, ხოლმე ანუ მე მაინც გესურვებ აღმოჩინო თამამების საფლავი. ჩვენ კიდევ გადაცემას განვაგრძობთ უკვე გარეთ ჩვენ სტუმართან ერთად. მაშასე განვაგრძობთ საუბარს ანი ილურიძესთან ერთად. ანი, ვისაუბრეთ სკოლაზე და შემდეგი ეტაპი არის უკვე უნივერსიტეტი. რა პროფესიის არჩევას აპირებ? რა უნდა გამოხვი? ჯერ არ ვარ ჩამოყალიბებული ჩემს მომავალ პროფესიაში. ბავშვობაში მინდოდა კოსმონავტი. და ვოცნებობდი რომ ნამდვილად ვსულიყავი სატურნამდე ან იუპიტერამდე მაინც რა. მე მომინდა ნეპტუნი და პლუტონი.
თანისვლა. არა მე რო გავიგე რამდენი წელი ჭირდება დავანებე თავი მაგას. ხო, მე რა გადავთქვი მომინდა ექიმობა, ქირურგობა, მე რა მომინდა ჟურნალისტობა, მე რა ისტორიკოსობა, მე რა არქეოლოგობა და ახლა მომინდა დიპლომატობა. ეგეც საერთოდ მე მიყურე. და რომელ უნივერსიტეტში აპირებ ჩაბარებას? ჩავახიშვილში მინდა ყოველ შემთხვევაში. ილიაში არ მინდა უბრალოდ ვიცი. რა დიდი სურვილი მაქვს კიდე სადმე სხვაგან წავიდე სასწავლოდ, მაგრამ ჯავახიშვილი მინდა ძალიან. მაინტერესებს რამდენად სპორტული ადამიანი ხარ, ან თუ ეწევით ჯანსაღი ცხოვრების წესს? ჯანსაღი ცხოვრების წესს არ ვეწევი. ეგეთ ყი ხარ რო რატომ? ანუ ნახა როგორ იყო, იცი ბავშვობაში, მთელი ბავშვობა ცეკვავდი რა. 1-4 წელი აღარ ცეკვავ სამწუხაროდ. და დაკავებული ვარ, ვერ ვახერხებ, ვერ ვასწრებ და ასე შემდეგ. და ჯანსაღი ცხოვრების წესს ახლა როგორ ვეწევი, იცი ანუ შეიძლება არ ვარჯიშობ, მაგრამ არც ვეწევი და ასე შემდეგი. ხო ხო, ნატურალური ჯანსაღი ცხოვრების წესს ვეწევ. ნუ ამ კითხვასთან ასოცირდება ალბათ კომპიუტერთან დროის გატარება, იმიტომ რომ ზოგი ადამიანი თვლის, რომ კომპიუტერი არის ეშმაკის მიერ გამოგონებული მანქანა, რომელიც ანადგურებს ადამიანის გარეგნულ მდგომარეობას. კი ბატონო, შენ როგორ? კომპიუტერმა ანუ ეშმაკისობა მანქანა მომისპო მხედველობა. მხედველობა. არა მართლა, მინუსები მაქვს, ეხა სამწუხაროდ მხედველობის ხრი ძალიან ძალიან კერა, ანუ ისე ასე. ანუ დიდ დროს ატარებდი კომპიუტერს? ადრე ატარებდი დიდ დროს, მაგრამ ეხლა ვეღარ ვატარებ, იმიტომ რომ არც მცალია ძალიან დიდი ხანი. ხო, ანუ არ მცალია, ობიექტურად ხო, უკვე დიდი ვარ, მე 11 კლასელი ვარ და არ მცალია ხო მართლა გამოცდებისთვის და რაღაცების გამო ვერ ვასწრებ რა. გადავიდეთ შემდეგ თემაზე, მაინტერესებს თუ გიყვარს მუსიკა, ფილმები, სკურება და რამე გამორჩეული მუსიკოსია. ფილმები სკურება მიყვარდა ძალიან და ვერ ვძლავდი ისე რომ რაღაც ფილმი არ მოყურებინა. ვუყურებდი ხოლმე ეს საშინელებათა ფილმები თუ ყავი ბავშვებში გადაცებული და მე დამინტერესებს უფრო აი ფსიქოლოგიური ფილმები. მაგრამ მე და მე სამწუხაროდ დროის არ ქონდეს გამო ვეღარის ფილმების სკურებას ვეღარ ვახერხებდი და უბრალოდ ვარ მელომანი დღესაც. ვუსმენ თითქმის ყველა ჟანს, მაგრამ მაინც ვუსმენ უფრო 80-იანი, 70-იანი, 60-იანი წლების როკს. ანუ ჩემი საყვარელი ჯგუფი არის Pink Floyd-ი. Wish You Were Here მიყვარს ძალიან მათი სიმღერა. კიდევ ძალიან ბევრი სხვა ამ პერიოდის როკ ჯგუფები ძალიან მომწონს. ძალიან კარგი. წიგნებთან როგორი ურთიერთობა გაქვს? წიგნებს კითხვა მიყვარს და მაგისთვის პოულობ დროს, ანუ ძირითადად ძილის წინ ვცდილობ მოყავ კითხვა, იმიტომ რომ ანუ დღის სხვა მონაკვეთში არ მაქვს სამწუხაროდ დრო. წიგნებს კითხვა მიყვარს ძალიან, კითხულობ ისტორიულ რომანებს, ქართულ ისტორიულ რომანებს და მიფიქრობ რომ ოფიციალურად ჩემთვის კონსტანტინე გამსახურდიეს, გამსახურდიეს ისტორიულ რომანებს, ვერავის წიგნები ვერ შეიძლება სამ აი ჩემთვის ესე და დიდი სტატის კითხვა შემიძლია ყოველ დღე აი შეუჩერებლად რამდენჯერაც არ მწყინდა დიდი სტატი. ძალიან კარგი. ყოველთვის სასიამოვნოა ისეთ ადამიანებთან საუბარი, ვინც ლიტერატურის მოყვარულია. მაინტერესებს ახლა ცოტა სხვა სფეროზე გადავიდეთ, რომელი ქვეყნის კულტურა, ისტორია გაინტერესებს ყველაზე მეტად? ხო, ხო, ხარ ისტორია მიყვარს. მიყვარს ბავშვობიდან და რო დავიწყე ისტორიის შესწავლა, მაგრამ ის ისტორია რო შევისწავლით და გადავიდეთ უკვე ძველი მსოფლიოს ისტორიაზე, თავიდან რო თქვი რომ იტალიის და რომის ისტორია ნამისწავლა ძალიან კარგად. ანუ ხვალი რო ვთქვა ათენი და საბერძნეთი ხო უკვე სხვა იყო, მაგრამ აი იტალია და რომი მე ჩემს ახალ სხვა ქვეყანა, სხვა ცივილიზაცია იყო ჩემთვის აბსოლუტურად. მაკედონელი მიყვარდა ძალიან და ეს ქვეყნები მიყვარდა ძველი მსოფლიოდან. მე ახლა ძალიან მიყვარს იტალია, უბრალოდ ახლა ვგირდები ინგლისსა. რაღაც იქაური ხალხი მიყვარს ძალიან ინგლისელები. ინგლისელი ხალხი. ინგლისელი ხალხი მიყვარს ყველაზე მეტად და აი რა ვიცი, რაღაც ხასიათის რაღაც თვისებებიც მქონია. ხონია ურთიერთობა? ხონია, კი, ურთიერთობა ზოგიერთთან, ანუ პირადადაც ისეც, ან თუნდაც კომპიუტერის წარმოშობით და თან პლუს თვითონ ქვეყანა და იქაური პირობები, თუნდაც კლიმატი მიყვარს ძალიან და მინდა რომ იქ ვიცხოვრო ძალიან. კენისლზე ვგიჟდები, ლონდონის ნისლზე. ძალიან საინტერესო. აუ რა ხნა, ძალიან მართლა ძალიან მომწონს. საინტერესო. კარგი, მაინტერესებს ანუ შესაბამისად შემდეგი კითხვის პასუხი ნათელი, ან რომელ ქვეყანაში მოგზაურობდი დიდი სიამოვნებით, ეს იქნება? არა, დიდი სიამოვნებით მოგზაურობდი მექსიკაში. მექსიკაში. ჩრდილოეთ ამერიკის სამხრეთ ნაწილში მოგზაურობდი, ასევე ძალიან დიდი სიამოვნებით. მაგრამ ვიცხოვრობდი ინგლისში. ვიცხოვრობდი ინგლისში, ძალიან საინტერესო. და ერაყის დათვალიერება მინდა, აი ძალიან ჩემი. მოგეთხარი ბავშვობიდან, ბავშვობიდან მინდა და ერაყში წასვლა და ბაღდადში წასვლა, ისა მინდა და მთელი ცხოვრება, რა რა ვიცი. ეხაც მინდა. ისე ჟურნალისტობა გადაგეწყვიტა ალბათ ისეთ ცხადსაჭელებში. იო, მართლა მაგიტომ მინდოდა, მართლა მაგიტომ მინდოდა, მართლა აი 2000 წლის ომის პერიოდში რომ ნახე ნანუკა თუ ნათასე და ნანუკა ჟურნალისტები ისეთ რაღაცებს ისეთ სიუჟეტებს აკეთებდა, რომ ძალიან მომინდა მე. ცნობილი კადრები მანქანაში რო არის დაგებული, როდესაც ბომბივარდება მათ. კი, აი ეს ცხელტერტლებში გადაღება ძალიან მომწონდა და მაგიტომაც მე მეთქი ხა მეწავალ მეთქი ბაღდადში, მაგრამ ის გამიშვებს სამწუხაროდ.
Ну, ეგ შესრულებადი მისია, ეს. კი, შესრულებადი ოცნება ნამდვილად გასრულებს. კარგი, შემდეგ მაინტერესებს უკვე გადავიდეთ ქვეყნის კულტურებზე ვისაუბრეთ და რომელი ქვეყნის სამზარეულო სანიჭე ფუფუნებს. საქართველოს, ქართულ სამზარეულოზე მე კიდე ბაჭკუა და არ მინდა. მაშინ საყვარელი კერძის დაგვიცახალე, მაგრამ. ხინკალი. ხინკალი, ძალიან საინტერესოა. და იტალიური მიყვარს პიცა. იტალიური პიცა და ქართული ხინკალი, არ ეთქოლებრივი ხანყოთ რა აზრების. კარგი, შემდეგი კითხვა არის უკვე. შესაბამ მერტვანეთს. და არ ეთქოლებრივი თითქმის ერთი და იგივეა, რა თქმა უნდა. რა კრიტერიუმების მიხედვით ირჩევ მეგობარს და როგორი არის შენთვის მეგობრის იდეალი ზოგადად? აუ, მე ვფიქრობ, რომ კრიტერიუმები არ უნდა არსებობდეს მეგობრის შერჩევის. მეგობარი თავის ანუ რით აფასებ მეგობარს რა უნდა კონტექსტმა სათვისებო? ანუ რას გითხარი, ბავშვობიდან ვარ ძალიან კომუნიკაბელური და ვიცნობ ძალიან ბევრი და მეფეთქო. ყოველთვის ვერ ვეწყობი და ეს ჩემი ხასიათის ფისაბებიდან გამომდინარეა. რავი, მყავს ისეთი მეგობრები, რომლებიც გარეშე ცხოვრება არ შეიძლება, რომლებიც ზოგიერთი პირველ დღეს რომ გითხარი, სკოლის პირველ დღეს ნანახი, ზოგიერთი აი 3 წელი ასაკიდან რომ ვიცნობ ბაღიდან რომ მომყობა და ზოგიერთი რომელიც 5 წელი წინ გავიცანი თუმდაც და რომელიც ერთ-ერთი ჩემ საუკეთესო დაკალია დღესდღეობით. ხო, რავი, კრიტერიუმი არ მაქვს, უბრალოდ უნდა ანუ ისეთი რაღაც უნდა იყოს, რომ ანუ თანხვედრა უნდა მქონდეს რაღაც აზრებში და ხადო ხედოებში და მომავლის განსაცდოში. ხო, უნდა შეცავნდეს ჩემ პიროვნებას და პიროვნულ თვისებებს. ჩვენ გვაქვს ახლა საშუალება ერთ-ერთი შენი მეგობართაგანი გავიცნოთ, რომელთან ერთადაც შევწერ ჩვენ ინტერვიუს, ასე რომ მივესალმოთ მას. მაშას ახლა ჩვენ ვართ უკვე ანის მეგობართან ერთად. ეს არის ანა ცეცხლაძე. ანა, პირველ რიგში დაგვიხასიათე შენი მეგობარი, როგორი ადამიანია ეს? ჩემი მეგობარი ანი ლურძა არის ძალიან კარგი მეგობარი. პიროვნება თვითონ ადამიანი, მე მას ვიცნობ ძალიან დიდი ხანია, უკვე სადღაც 5 წლის განმავლობაში ჩვენ ძალიან კარგი მეგობრები ვართ, სულ ერთად ვართ. ვართ როგორც მეზობლები, ასევე სკოლელები, ძალიან კარგი დაქალები, სულ რასაც ვაკეთებთ, ყველაფერს ერთად ვაკეთებთ. ანი პირადად ჩემთვის არის ძალიან საყვარელი, თფილი, კარგი, ესეთი ხელგაშლილი გოგოა, ესეთი დიახ. კიდევ რა შეიძლება ანზე თქვა? თანი არის სწავლაში ძალიან კარგი ანი. ბევრ რაღაც საკონტროლო თუ გადაგიწერია თანის. ესეთი ბედნიერება არ მქონია, იმიტომ რომ ერთი კლასი თანიზე პატარა ვარ. ანი მე 11 კლასელია, კერძოდ მე 10 კლასში ვარ. მაგრამ წოვანება ერთი გვაქვს, ანუ ორი კვირთა ჩემზე უფრო. კარგად როგორ თქვა? კარგად ვერთობით. როგორც ამბობენ, მეგობარი გასაჭირში გამოიცდებაო და თქვენ თუ ქონიათ ეს მომენტი, როდესაც თქვათ გასაჭირი ქონიათ ან თქვენ ან მას და როგორ მოხდა თქვენში ეს თქო დახმარება? ჩვენ პირველად ერთმანეთს რო გავიცანით, ერთი წელი ვიყავით ძალიან ნაჩხუბრები, ესე რომ ვთქვა, ერთმანეთს ვერ ვიტანდით, რო ხედავდი ხოლმე, სულ ჩხუბობდით, ლანძღავდით ერთმანეთს, მაგრამ მაგის მერე ყველაფერი შეიცვალა, ეხლა ძალიან კარგად ვართ ერთმანეთთან, სულ ერთად ვართ, როგორც უკვე ვთქვი. მე და ანი ძალიან ხშირად ვართ, ანუ ბერიდელკი ქართულად არ ვიცი როგორ არის. ყველანაირ სიტუაციაში სულ გვერდში მიდგება ხოლმე, ასევე სწავლაშიც რაღაცა ჩემზე კარგად სწავლობს, მაგას ვიტყვი და მეხმარება ყველაფერში აბსოლუტურად. და როგორ ატარებთ თავისუფალ დროს? კარგად. ერთი სიტყვით, კარგად, ძალიან ვერთობით არის ანი. ანი არის ძალიან გიჟი ბავშვი. გიჟი ბავშვი. ესა გიჟი. კი, ასე რომ ანისთან ვერ მოიწყან ვერასოდეს. ანუ ერთობით ძალიან კარგად ნაყოფიერად, ძალიან დიდი მადლობა ჩემი. და ერთადერთი რაც მინდა ვთქვა, მინდა გავაფრთხილო ჩემი საუკეთესო დაქალი, მივცა რჩევა, რომ ნორმალურად გადავიდეს ქუჩას, რადგან არ მინდა მყავდეს მკვდარი მეგობარი და არ მინდა მოვიხსენიო ხოლმე. გადაგიწყდით. ეს კი რაღამ დავკარგეთ რესპონდენტი ხალხსაც. გზად რომ მოვდიოდი. კარგი. ძალიან კარგი შეფასება იყო ჩემი აზრით მეგობრის მხრიდან. ახლა დავბრუნდეთ კვლავ ანისთან და დავუსვათ უკვე ჩვენი გადაცემის ბოლო ნაწილის შეკითხვები. მაშასე დავბრუნდით კვლავ ანისთან. ანი, მაინტერესებს სად ერთობი ყველაზე კარგად და სად ატარებ შენი ცხოვრების თავისუფალ დროს? ო, თავისუფალი დრო, რომელიც ასეთი მწირია ჩემს ცხოვრებაში სამწუხაროდ ამჟამად.
ხო, ყველას ესეა რა თქმა უნდა, ჩემი თანატოლებისთვის. ყველგან ვატარებ კარგად დროს, სადაც არიან ჩემი მეგობრები. მე ყველგან არ სადაც არ უნდა ვიყოთ, ყოველთვის მხიარულობა, ყოველთვის რეამული და ასე შემდეგი, ამიტომ რომ სადაც დამერშენს დამეთახმებ, სადაც ანუ ერთი ჭკუის ბევრი ადამიანი, ყოველთვის პრობლემას გასართობს. მეტროშიც მოგვიწყვია ჩვენ ფლეშმობის ვარიანტი მე და ჩემი მეგობრები და ასე შემდეგ. თავარია ერთად იყო და ყველა კარხასეც და ყველა იყოს მოტივირებული რომ გაერთო და რაღაც არ იყოს ვიღაცა ცუცხასეც და რაღაც. თავარია რომ ერთად ვიყოთ ყველა მეგობრები. არა, მშრომა სად იქნება? ყველგან გაერთო. კარგი. მაინტერესებს, როდესაც შეხვდები თქვათ ადამიანს, პირველ რიგში რა თვისებებს ეძებ მასში რომ დაინახო და რა თვისებების მიხედვით აფასებ ადამიანს ზოგადად? იცი რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, აი ასე ადამიანს თუ რო შევხედავ რაღაცა, იცი როგორ არის, აურა ახდენს ძალიან ჩემზე დიდ შთაბეჭდილებას. შეიძლება ანუ ის არც დაველაპარაკო ადამიანს, ის მომეწონოს და გავგიჟე და აღხვთო და მომინდეს მე მეგობრო, შეიძლება ის არ მომეწონოს და დაუბლოკო მაგასთან ყველანაირი კავშირი. საერთოდ მომწონს ადამიანს რომელიც არის კომუნიკაბელურები და არ აქვს ბევრი კომპლექსები, იმიტომ რომ კომპლექსები მე ვფიქრობ ადამიანს თრგუნავს და ყველაზე მეტ პრობლემას ის კომპლექსები უქმნის, სწორედ ამ თავისი მომავლის სრულყოფაში. ნავი პირველად თუ ადამიანს ხვდები, მინდა ხოლმე რომ იყოს საჩელო მხიარული, რომ კარგად გაატარო მასთან დრო, ასე რომ მინდა იყოს ხოლმე რაღაც თქვათ ნაკითხი, იმიტომ რომ ფიქრობ რომ თუ ადამიანი ნაკითხი და ელემენტარ რაღაცა მაინც არ აქვს აკეთებული ცოტა ხო თუ მაინც, იმიტომ რომ წიგნიდან ყველაზე მეც ვიღებ როგორც ისტორიიდან, ასევე წიგნიდან ძალიან ბევრს ვიღებ და აუცილებელია რაღაც თან შესაძახში ხარ ჩვენ დიდი ცხოვრების გზა არ გვაკავლი და წიგნებიდან ძალიან ბევრი სამაღება შეგვიძლია. ცოტა ერუდირებულიც უნდა იყოს, ანუ განათლებული, ახლა შეიძლება ყველაფერს დაუბდეს კარგად, მაგრამ იმდენი კარგი თვისება კონდეს, რომ ეს თავისი გაუნათლებობაც არ არის. კარგად განათლებული, კარგად განათლებული ვარ, რეგეც დაფაროს. კარგი. Ну, გადავედი ჩვენ ესე თუ ისე შემდეგ საკითხზე, რაც ეხება დღევანდელ ახალგაზრდობას, ხო? როგორ ფიქრობ შენ, როგორი ახალი თაობა მოდის? ეხლა რომ დავიწყო და დავჯდე და თქვა რომ ცუდი თაობა მეთქი გამოანწა, იმიტომ რომ მე სამ თაობის ერთ-ერთი წარმომადგენელი ვარ და როგორც ხობს მეც ძალიან ბევრი რაღაც მეშლობა, მაგრამ აი რო არის ხოლმე რაღაც ესეთი ყოლორო ჩხუბობს, რა ის დღევანდელი ახალგაზრდები არ გვითმობენ ადგილს და რაღაცა. იმიტომ რომ იმსთან იმდენად ცუდი კრიტიკა მოდის პირველივე წამიდან, როგორც კი დაგინახავენ, რომ აი პირდაპირ შეხარ მომვალი რომ დასვა და უნდა წამოფრინდე და რაღაცა, ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენც უნდა გაითვალისწინოთ, მესმის რომ მართლა მოხდებს უჭირთ ხო თქვა ფეხსაცმელ მაგ, მაგრამ ჩვენ რომ მოდივართ სკოლიდან სადაც 6 საათს ჩვენ იქ ვატარებთ, მოგვაქვს იმ ხელა წიგნები, რომლებიც თავი ერთხელ რომ ავწონეთ, ჩანთან გონი 6 თუ 7 კილო იყო და იმის ტარება და პლუს კიდე ფეხსაცმელს ხუში და მოცდა რთულია. დაავსვავთ, არ არის პრობლემა მართლა, ყოველთვის ყველა ამას ამბობს დამიჯერეთ, ჩემი თანატოლი ყველა დასვავს, უბრალოდ ეგრეთ სუდად პირდაპირ ნუ მოგواردებიან და ნუ იყებენ, რომ აი ეს თაობა დაგღუპავს და რაღაცა, ჩვენ შეგვიძლია რაღაც გავაკეთოთ და ეს უკან წასასაკეთებლად ცოტა წინ წამოვიყვანოთ. თავი მე ესო დღევანდელი ახალგაზრდობის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის კიდევ ურთიერთობა მშობლებსა და შვილებს შორის. ძალიან ხშირად არის კონფლიქტები მათ შორის და შენ როგორ უყურებ ამ ფაქტს? რისი ბრალი შეიძლება იყოს ეს ყველაფერი? ხო, ამ თემაზე შეკამა ბევრი მაგ ნაფიქრი, იმიტომ რომ პირველად რომ მოვედი ტევე კვირიკეც მე და ჩემი მეგობრები რომ წავყვილიყავით წამყვანები, мама გიორგიმ მოგცა გადაცემა მომავალი თაობა და პირველი თემა მოგვიწია, ანუ ეს სწორედ ეს თემა ურთიერთობები მშობლებს შორის. და ანუ ბევრს ვკითხე ძალიან, ჩემებს, ჩემ შობლებსაც ვსაუბრი, ჩემს თანაკლასელებს, კიდე მეგობრებს, მეგობრებს შობლებს და ყოველთვის მივედი ერთ დასკვნამდე, რომ თვითონ ამას იწევს ორივე მხარე ამას დამნაშავე, ერთი მხარე არ იწევს ამას არასოდეს. უნდა იყოს რაღაც დაბალანსებული უნდა იყოს მათ შორის ურთიერთობა. როგორც აი ხა მე ვფიქრობ, რომ ჩემ შობლები ერთ-ერთი სამაგალითოები არიან, იმიტომ რომ მართლა იმდენად ის არის, აი იმდენად დაბალანსებული აქვს ჩემთან ურთიერთობა, იცი ამ თქვა რა უნდა აკრძალონ და რა არა. ყოველთვის ადამიანი ქცალავს რაც შეიძლება, მეც ის ყოველთვის იღებს საპირისპიროთაც, უფრო მეც აუკრძალავ ამ შობლებს, მით უფრო ხო ეს ყოველთვის ეგრე, მე თვითონ ეს ჩვენი თაობა ხა აკრძალავენ იმასე. ჩვენი თაობა რომელსაც აქ ყველანაირი წვდომა ინტერნეტზე, ყოველფერს და კომუნიკაციაზე აქ ძალიან დიდი წვდომა და ყველგანიც ის რა ხდება და რაღაც ყოველფერს დაუშლი. ანუ უფრო ისეთია ხვდები, უფრო მოტივირებული რომ რაღაც წავიდეს და ამ დაშლეს და რაღაცით უფრო წინ მიდის ხვდები. ა უკან კი არიხავს რომ აი არ უნდა წავიდე. პირიქით უ რეაქციას იწევს ეს დაშლა. ამიტომ შობლები ნუ დაუშლიან ძალიან ბევრს, იმიტომ რომ ძალიან მართლა ძალიან ბევრი მაგალითი ვიცი რომ რაც უფრო მეც უშლიან, მით უფრო ბევრს უცაკეთებენ. ხო, ეს ელემენტარია. ამიტომ მართლა რა ვიცი, ჯობია რომ ჩვენს ანუ თავიანთ შულებს ისე შემოქმედან, ანუ ჩვენ ისე შემოქმედან, როგორც თავიანთ თანატოლებს და ისე აღვიქვან, როგორც ჩვეულებრივ თავიანთ მეგობრებს აღვიქვან, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ შობოს და შულს შორის გარდა ამ შობლის და შულის თანატოლებს გარდა უნდა იყოს მეგობრული დამოკიდება, ერთ-ერთი პირველია მათ შორის. ეს უნდა იყოს ერთ-ერთი პირველი, რაც დააბალანსებს და გაამყარებს მათ კავშირს და ალბათ ყოველთვის მეგობრებად დარჩებიან. კარგი. ბოლოს წინა შეკითხვას დაგისვავ და ნაწილობრივ შევეხეთ კიდევაც ახლა ამ თემას ჩვენ, ეს არის განათლების დონე ჩვენს ტოლ ახალგაზრდებში.
ძალიან დიდი კრიტიკა მოდის უფროსთაობიდან, რომ ეს გაუნათლებლები და ასე შემდეგ. Და ჩემი და წიგნს არ კითხულობენ, რაც ყველაზე დიდია და ამას აბრალებენ კომპიუტერსაც. შენ რას ფიქრობ, რა არის ამის მიზეზი და შესაბამება თუ არა ზოგადად რეალობას ეს ნათქვამი? ეხა მე ამას ვიტყვი ჩემს თანატოლზე, ჩემი, ანუ ჩემს გარშემო რაც ყველა ამის მიხედვით. რაღაცა ეს შეხედვით მართლა რომ შეხედავ, იმდენ დროს ვატარებთ ეს ახალგაზრდობა კომპიუტერთან, რომ მართლა ჩანს, რომ წიგნს აღარ ვეკარებთ, მაგრამ აი შეიძლება მართლა არ სწავლობდეს ადამიანის სკოლაში, მაგრამ იმდენად ბევრი კონდეს საკითხული, იმდენად ბევრი კონდეს ამოღებული თუნდაც წიგნიდან და შემდეგიდან, იმდენი პიროვნების რომ მართლა ჩამოყვები ადამიანი იყოს, ვიცავთ და ვიცი სკოლაში არ გამოირჩევიან თავიანთი სწავლით, მაგრამ მართლა იმდენი იციან სკოლის გარეთ, დამეჯერეთ აი არ ჯობია, ანუ არის სწავლონ და წაიკითხონ, მაგრამ დაიზეპირონ და ასე შემდეგი. და პლუს კიდე კომპიუტერთან ჩვენი კომპიუტერთან ჯდომა ძალიან დიდი შედეგის მომტანია, მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ თუნდაც იმ სოციალურ ქსელებში იმ გასართობის გარდა ძალიან ბევრი არის, თუნდაც წარმატებული და ცნობილი ადამიანების გამონათქვამები, მათი ჩანახატები, ჩანაწერები, მოთხრობები და ამას გინდა თუ არა თვალი მაინც მიდის, ხვდები? იმენ გასართობში არის ერთი მაინც რა მოხდება, იმას უეჭველი წაიკითხავ და ამ ერთ წაკითხვიდან ძალიან ბევრს იღებ. ამიტომაც აი კიდე ინფორმაციას ვიღებ და ძალიან ბევრ შემეცნობით ინფორმაციას ვიღებ რაც თავარა და არა მარტო გასართობს. და ძალიან გვაკრიტიკებენ ამ კომპიუტერთან ჯდომის გამო ეს მშობლები და მითხოთ უფროს თაობან, რომელიც ყოველთვის ყოველფერზე არიან კრიტიკულად განწყობილი. ეხლა კი დაგისვამ ჩვენი გადაცემის ბოლო კითხვას უკვე, ეს შეეხება ტევე კვირიკას. როგორც ვთქვი, ჩვენ იყავი ერთ-ერთი წამყვანი ტევე კვირიკაში, რა გამოცდილება შეგძინა იქ მუშაობამ და როგორ გავლენა იქონია ზოგადად შენ ცხოვრებისეულ გზაზე? პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას ვუხდი მამა გიორგის, რომ მომცა ის შანსი, რომ მივედი ამ ტევე კვირიკაში მივედი და დავჯექი კამერასთან და აი იანვრიდან მოყოლებული ივნისის ჩათვლით ყოველ თითქმის ანუ ყოველ კვირას წარდით ხოლმე გადაცემას. ამან იმხელა გამოსალობა შემძინა კამერასთან, აი ძალიან გამხსნა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი გამოცდილება შემძინა, იმიტომ რომ ჩემი მომავალი პროფესია ალბათ დაუკავშირდება აუცილებლად კამერას და იმიტომ რომ ამ მინდა ჟურნალისტიკამერასთან მუშაობას, იმიტომ რომ უეჭველი მომ დამჭირდება დიპლომატიური მხრიდან და ალბათ ჟურნალისტიკური მხრიდან. და ტევე კვირიკას ბავშვებს ეს ჩავდა რომ მომიდა მამა გიორგი ჩვენ სკოლაში, იმენად საშინელი ხმა მქონდა, ვიყავი საშელად გაცებული და მამა გიორგი ვთქვა რომ ეხლა მეთქი ხმა რო არ მაქვს როგორც და შენ თავარია იყო გახსნილიო და ილაპარაკეო და ჩვენ ვაგერჯოთო ხმა მერეც გექნება. იმენად გამამხნევა თუნდაც ამ სიტყვებმა რომ შეიძლება მივედი რაღაც დაოჯექი შეიძლება პრობლემაზე ვისაუბრეთ და აგურჩია. მე რა იყო მომავალი თაობა, მომავალ თაობა შეერსა 1-2 თოციალი და იქიდანაც ამირჩია და ჩემი ორი კლასელი, ჩემო ორი კლასელთან ერთად წერდით ხოლმე მერეც არმატების ფორმულას. და იმ წარმატებულ ადამიანთან ინტერვიუების შედეგად იმდენი გამოცდილება შევიძინე, რომ ისინი როგორი მიზანდა დასახულები იყვნენ, განსაკუთრებით მსახიობები, რომლებმაც აი მართლა ისეთ პერიოდში, როცა მართლა თეატრი აღარ იყო ჩვენთან, ისეთი რაღაც გააკეთეს, რომ ახლა ისე თეატრი აღორძინეს და აქამდე მოვიდნენ, რომ ისე ჩვენი თაობა დაინტერესდა ამ თეატრით, რომ მე მართლა ძალიან დიწყულსხავ და ამაში და თუნდაც მათგან ამ გამოცდილების მიღება და აი ამ შეუპოვრობის მიღება ძალიან დიდი რამ შემძინა და კიდევ დიდ მადლობას გიხდი მამა გიორგი, გიხდი დიდ მადლობას, რომ აქ მოსვლის შანსი მომეც. ძალიან დიდი მადლობა შენ იმისთვის, რომ დაგვთანხმდი ინტერვიუზე და ჩემი აზრით საკმაოდ ინფორმატიული გადაცემა გამოგვივიდა. აკეთ მადლობა მე თქვენ. რა მადლობა. მაშასე გემშვიდობით, ეს იყო ჩვენი გადაცემა, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.